წელიწადი პოსკრიპტუმი ჩვენი საზოგადოების ყურადღებას ამახვილებდა ერთ საჭირბო როტო საკითხზე. ეს ამ გზავრი მცირეწლოვანი ბავშვები მანქანის წინა სკამზე და საგანგებო სკამის გარეშე. გიჩვენეთ ბებია, რომელმაც უეცარი მუხრუჭისას თოთო შვილიშვილის თავის ქალა დააზიანა, როდესაც მის შეკავებას ცდილობდა. ამ შემზარავი ისტორიების მიუხედავად ვითარება თითქმის არ შეცვლილა. რატომ? ამის გარკვევას ლაშა კვესელაძე შეეცადა. შარშა სექტემბერში ახალშობილი მირზა კალათის ისტორია მოგიყევით, რომელიც სამშობიაროდანშინ სპეციალური კალათის გარეშე მიხავდათ. ავტოავარიისას მირზას თავის ქალა და ტვინის სამი მეოთხედი დაუზიანდა. სიუჟეტში ცალკე გავამახვილეთ ყურადღება წინა საქარე მინასთან მშობლის კალთაში ან დამოუკიდებლად მსხვდომ ბავშვებზე. შეგახსენეთ ექსპერიმენტები, რომლის დროსაც ავტომანქანა საათში 40 კილომეტრის სისწრაფით მოძრაობს და ხედავთ რა ხდება, როდესაც შეჯახებისას ბავშვი მშობელს კალთაში უზის, ხვედის გარეშე ან ხვედით, ან ბავშვი უკანა სავარძელზე ზის, მაგრამ წინა საქარე მინას ამსხვრევს და გარეთ ვარდება. ამ სიუჟეტის გასვლიდან წელიწად ნახევრის შემდეგ დაკვირვება თბილისის ქუჩებში ჩავატარეთ. ისევ შევნიშნეთ წინა საქარე მინასთან მსხდომი ბავშვები. ყოველი მეათე, ყოველი მეთხუთმეტე მანქანა, სადაც ბავშვი ზის და ბავშვი მგზავრობს, დარღვევით ხდება მისი გადაყვანა. უცხოურ ავტომანქანებში მძღოლის გვერდით ჩამოსაწევ სარკეზე სპეციალური გაფრთხილებებია ჩამოწერილი. აი აქ პირველივე გაფრთხილება არის, რომ გასაბერმა ბალიშმა შესაძლოა 12 წლამდე ასაკის ბავშვების სიკვდილი გამოიწვიოს. რატომ არ უფრთხილდებიან საქართველოში უფროსები ბავშვების სიცოცხლეს? კალიფორნიაში მშობლები, რომლებიც კანონს არ დაემორჩილებიან, სოლიდური თანხით ჯარიმდებიან, ჯარიმას საქართველოს კანონმდებლობაც ითვალისწინებს. ავტომობილის გადაადგილების დროს ნებისმიერ შემთხვევაში 12 წლამდე ასაკის ბავშვის ჯდომა წინა დასაჯდომ წინა სავარძლებზე ჩაითვლება ადმინისტრაციულ სამართალდარღვევად და გამოიწვევს 30 ლარი დაჯარიმებას. ამერიკაში დაადგინეს, რომ ღვედიც ვერ დაიცავს ბავშვ, თუ ის საკმარისი სიმაღლის არ არის. შეჯახებისას ბავშვი ადვილად გამოძრება სამაგრიდან, ამიტომ ახალი წლიდან გამკაცრებული კანონი ამოქმედდა და 6 წლის კალიფორნიელი ბიჭუნები და გოგონები 3 წლით ისევ საბავშვო სავარძლებში დააბრუნეს. თუ ბავშვის წინა საქარე მინასთან ჯდომა საქართველოშიც კანონდარღვევაა, რატომ არ ერიდებიან უფროსები ჯარიმის გადახდას? ალბათ ჯარმის სიმცირესთან დაკავშირებით და ალბათ იმითიც, რომ მოსახლეობა უფრო არ ეკიდება ამას გაგებით და საზოგადოებაში ჯერ კიდევ მუსირებს ის აზრი, რომ ბავშვის წინჯდომა არ არის მაინდამაინც დიდი საფრთხე. თუმცა მიღებული შედეგები და აკოსაზოვის შემთხვევები საწინააღმდეგოზე მეტყოლებს და მირჩენია ჯარიმა გადავიხადო და ბავშვი დავაჯინა წინ, იმიტომ რომ უკან შეიძლება წითელ ზოლო გავჩერდები ან მოძრაობის დროს ხარები გააღოს ბავშვმა. უკან მე ვერ მივახსენ ყურადღებას. ჩაკეტავ ჩაკეტი. არა, ჩაი მაინც იღება. უკან რატომ არსო? უკან ახლა მაინც ბავშვი არ ყარები არ გააღოს რა რაღაცა. ესე უფრო უსაფრთხოა ჩვენთვის. ყურადღების მიქცევა არ დასჭირდება, თუ ბავშვი სპეციალურ სავარძელში იქნება მოთავსებული. კიდევ ერთი პრობლემა ის არის, რომ ხარისხიანი სავარძელი დაახლოებით 400 ლარი ღირს. პატარა ჩვილი ზღირს 100-დან 200 ლარამდე. დიდების 400 ლარამდე. როგორია საპატრულო პოლიციის დამოკიდებულება ამ საკითხისადმი? ჯარიმდებიან თუ არა მშობლები, რომლებიც კანონს არ ღვევენ და ბავშვებს ავტომანქანის წინა საქარე მინასთან სვამენ? ექსპერიმენტის ჩატარება გადავწყვიტეთ. წინა სავარძელზე გოგონას ბავშვის ტანსაცმელში შეფუთული თოჯინა დავუსვით. გვერდით ჩავლილმა პატრულმა ყურადღება არ მოგვაქცია. ერთმა ეკიპაჟმა გაგვაჩერა, მაგრამ სხვა დარგვევისთვის. პოლიციელმა მანქანის სალონში ჩამოიხედა და გვირჩია ფანჯარა აგვეწია, რომ ბავშვი არ გაცივებულიყო. სხვა შემთხვევაში წითელ შუქნიშანზე ჩვენი და პატრულის მანქანა გვერდი გვერდ აღმოჩნდა, მაგრამ შენიშვნა მხოლოდ სხვა დარგვევისთვის მოგცა, ბავშვისთვის ყურადღება ისევ არ მიუქცევია. საბურთალოზე ოჯახის წევრები 4 წლის ლილე ჩართოლანის სასაფლაოს სულიან, რომელიც ავტოავარიისას დაიღუპა. ლილე ბებიის კალთაში წინა საქარე მინასთან იჯდა.